საქველმოქმედო კონცერტი მკერდის კიბოს წინააღმდეგ ღონისძიება რუსთაველის თეატრში ჩატარდა. აქციაში ჩართული იყვნენ სასჯელ ასრულების სამინისტროს წარმომადგენლებიც. აქციის ფარგლებში რისკ ჯგუფში მყოფ ყველა ქალ-პატიმარს შესაბამისი გამოკვლევა ჩაუტარდება. ღონისძიება არასამთავრობო ორგანიზაცია ჰერას ინიციატივითა და სუხიშვილების ფონდის მხარდაჭერით გაიმართა. ძალიან მნიშვნელოვანია საერთოდ საქველმოქმედო კონცერტები და ჩვენ ძალიან ხშირად ვმართავთ საქველმოქმედო კონცერტებს სხვადასხვა ორგანიზაციების დასახმარებლად. ამჯერად ჯანმრთელობას ეხება და სარძევე ჯირკვლის სიმსივნე, როგორც ეძახიან ძუძუს კიბო, არის ძალიან ესეთი პრობლემა და დღეს აუცილებელია, რომ სწორი მიდგომა იყოს ყველა დაავადების მიმართ. ორგანიზაცია მართავს ოქტომბრის თვეში ძუძუს კიბოს საწინააღმდეგო კამპანიას, რომლის ფარგლებშიც იმართება სუხიშვილების ფონდის მხარდაჭერით საქველმოქმედო კონცერტი ძუძუს კიბოს საწინააღმდეგო. ყველა ქალი, რომელიც დღეს იმყოფება თავისუფლების აკვეთის პირობებში და ეს ქალები არიან საზოგადოების ნაწილი, მათ ისევე როგორც სხვა ქალებს სჭირდებათ ინფორმაცია, სჭირდებათ გამოკვლევები, რომელიც ჩაუტარდებათ. ეს არ იქნება ერთჯერადი აქცია, ეს გახდება პენიტენციური ჯანდაცვის ერთ-ერთი სტანდარტი, როდესაც ყოველ წელს ადამიანები მიიღებენ ამ გამოკვლევებს, მიიღებენ ინფორმაციას.